მოგესალმებით შემომეგობრებო, განმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ ტაროს აი ესეთი გაშლები, ინფორმაციები, გაფრთხილებები, თქვენ ამ ინფორმაციები და პროგნოზებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა გზას გადიხართ თქვენ ორნი ერთად? არის თუ არა ეს გზა ნამდვილად თქვენი? არის თუ არა ეს გზა ნამდვილად თქვენ ორის? ვნახოთ. და რას მოგიტანთ ამ გზით სიარულე? ვნახოთ. ესე იგი, რა გზას გადიხართ ერთად თქვენ? არის თუ არა ეს გზა ნამდვილად თქვენი, თქვენ ორის? ანუ უფრო ლამაზად და ხატოვნად რო ვთქვათ, მიგიყვანთ ეს გზა დაძრამდე? აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს გზა თქვენთვის, თქვენ ორისთვის. აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რა გზას გადიხართ თქვენ ორნი? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ოშოძენ ტარო. შენელებულია ურთიერთობა, ურთიერთობა კი არა, დაშენელებულია პროცესი რაღაც. აი იცით რა არის, ძალიან დორეთ, ძალიან უხალისოდ, თითქოს უპერსპექტივო ჩანს, რომ აი შორს არის ყურება, ან თქვენ არის, ან ის რაღაც, ეს ურთიერთობა რომელიღაცისთვის ძალიან უფერულია. ნუ ესე იგი, უფრო მისთვის, უფრო მისთვის, იმიტომ რომ აქ ნახეთ ამოვიდა, აი აქ ამოვიდა ორგულობა. ეს ადამიანი არ არის ერთგული პიროვნება და ის ფიქრობს, რომ მოდი დღეს ამასთან ვიქნები, ხვალ იმასთან ვიქნები. სანამ არის, არის, მოკლედ ცხოვრობს აი ასე, როგორც უნდა, როგორც აწყობს, აი ისე. ვნახოთ, როგორ მოსწონს თქვენი ეს ნაბიჯი აი ამ პიროვნებასთან ერთად, ერთ გზაზე ამ პიროვნებასთან ერთად თქვენი ოქნა. ნახეთ, თქვენი ფარველი ანგელოზი გეუნებათ, წამომყევი მე, მაგრამ თქვენ ზურგს აქცევთ, თქვენ თქვენი გზით მიდიხართ. აი ეს ხართ თქვენ, ნახეთ, აი ეს თქვენი ანგელოზი. თქვენი ანგელოზი თქვენ ფარველობთ, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავთ. თქვენ მიდიხართ რაღაცა თქვენი გონების, თქვენ სურვილებს დაყვებით. თითქოს გრძნობთ, რომ უნდა წაყვეთ ამას, მაგრამ ვერ აკეთებთ ამას, იმიტომ რომ გინდათ ამ პიროვნებასთან ყოფნა. ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნუ იყო ასეთი ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ურთიერთობა, შეიძლება ეხლაც, ნუ ყოველ შემთხვევაში მოსწონხართ როგორც ქალი, ტოლვა, აი ასეთი რაღაც ინტიმი, ძალიან ისეთი ასე თუ ტემპერამენტიანი რაღაცნაირი. ხო, დაბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში. თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში ვნახოთ, აბა როგორია, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენი გრძნობები, როგორ გიყვართ ღმერთოდ შემო, როგორი ტოლვა თქვენი ამ პიროვნების მიმართ. ძალიან და მოდით ნახოთ, აბა ეხლა თუ მოსწონს, თუ მხარს, თუ გიჭერთ, აბა ოშოძენ ტარო თქვენ. არა, არა, ეს ძალიან სულებური ნაბიჯია თქვენი, ძალიან. და მეტიც, ოშოძენ ტარო, თქვენ გეუნებათ, რომ თუ დროულად არ მოხვალთ ჭკუაზე და თუ დროულად არ მოხვალთ გონზე, შეიძლება ამ ურთიერთობამ გადაგჩეხოთ კიდეც ძალიან არასასურველ სიტუაციაში აღმოჩნდეთ. აბა რა უნდა ამ ადამიანს თქვენს ცხოვრებაში, რა მისიით არის შემოსული, რა მისიით არის შემოსული ამ ადამიანს? ნამდვილად აქვს თქვენ ცხოვრებაში მისია,
რომ თქვენ ამ ურთიერთობით უნდა გაიგოთ რაღაც, რაც აქამდე არ იცოდით. თქვენ უნდა გაიგოთ ის, რომ თუნდაც არსებობენ ვერაგი ადამიანები, რომ არსებობენ ორგული და ორპირი ადამიანები, თუნდაც აი ეს. და არ უნდა გიყვარდეთ პიროვნება ძალიან ისე ბრმად. თქვენ უნდა შეგეძლოთ წვდომა. წვდომა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მესამე თვალი უნდა ქონდეთ განვითარებული. ამისათვის კი საჭიროა მეტი ინტელექტი ქონდეს ადამიანს და ის არ მოქმედებდეს მხოლოდ რაღაც ძალიან ისეთ ხორციელი სურვილებით, რომ არ იმართებოდეს, ასე ვთქვათ. და მას მისი გონება უნდა იყოს უფრო მაღალ დონეზე, ვიდრე მისი სხეულია, ხო? გონება უნდა შეძლოს სხეულის მართვა ძალიან ჭკვიანურად, თორე შეიძლება გადაჩეხოს. აი ამ რაღაცა ვნებებმა და აი ამ მოზღვავებულმა ჰორმონალურმა მოთხოვნილებებმა. ხო, აი ეს პიროვნება ამისიით არის შემოსული. მშვენიერი მისია, მინდა გითხრათ, თქვენი გადარჩენისთვის ეს მშვენიერი მისია აკისრია ამ ადამიანს. ასე რომ, თქვენ მადლობაც უნდა უთხრათ ამ პიროვნებას, როცა ის დააპირებს თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, რომ მისი წყალობით თქვენ ისწავლეთ ბევრი რამე. ბევრი ცხოვრებისეული ბევრი საკითხი. და რომ ის თქვენ აღარ გჭირდებათ, რომ თქვენ უკვე მიღებული გაქვთ შვენიერი კარგი გაკვეთილი აი ამ პიროვნებისგან. აი ესე უნდა უთხრათ ზუსტად. და გაუშვათ თავის გზაზე და ეხლა სხვა სასწავლოს ჭკუა, ხო? სხვა მისწავლოს აი ამ ვერა ასეთი ვერაგი ადამიანებისგან, რომ თქვენ სწორი ცხოვრება. აი ეს არ გარიგი ეს გამოიყურება, აი ნახეთ. აი ესე. მოდით ნახოთ, ახლა შევეკითხოთ, მე ასე არ მინდა დავტოვო ეს ინფორმაცია. ასე არ მინდა დავტოვო, მინდა რომ თქვენთვის რაღაცა ესეთი სასიხარულო და გასახარი ინფორმაცია მოგაწოდოთ. აბა ნახოთ, დავიხმაროთ ჯეინ ოსტინის ტარო. დავიხმაროთ პირველი ვარიანტისთვის. რას გიმზადებთ ბედი პირად ურთიერთობაში? რას გიმზადებთ ბედი? აბა ვნახოთ. რას გიმზადებთ ბედი პირად ურთიერთობაში, პირად საკითხებში? იმიტომ რომ თქვენ ხო გინდათ, ხო გჭირდებათ დაოჯახება, ხო? აბა ვნახოთ. რას გიმზადებთ ბედი თქვენ პირველი ვარიანტი? პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ, რას გიმზადებთ ბედი პირად ცხოვრებაში. ვნახოთ. რას გიმზადებთ? ამოვიდა სამართლიანობის კარტი. ამოვიდა სამართლიანობის კარტი და აგრეთვე ხმლების რვიანი. თქვენ ცხოვრებაში დიდი ცვლილებების პერიოდია. დიდი ჭკუის სწავლების პერიოდი. და სწორედ ამ ჭკუის სწავლებაზე ვსაუბრობდი რამდენიმე ძამის წინ. თქვენ ღებულობთ დიდ გამოცდილებას და აი ეს არის სამართლიანობის არგანი და სამართლიანობა მოითხოვს, რომ თქვენ სამყაროს უყარხართ, მინდა დავიწყო ასე, სამყაროს უყარხართ და ის თქვენ არ გწირავთ. ვინაიდან თქვენ იცით რა არის, ну ეს მოხდა ისეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, როცა თქვენ არ იცოდით, ხართ მოტყუებული ამ პიროვნების ხრიდან და თქვენ მიიღეთ ახლა ეს გამოცდილება და თქვენ ამის მერე აღარ შეგეშლებათ, უბრალოდ აღარ უნდა შეგეშალოთ, თქვენ ეს გამოცდილება უნდა გამოიყენოთ სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის, ხომ? მოდით ნახოთ, აბა თქვენი სწორი ნაბიჯები რას მოგიტანთ უკვე? აბა ნახოთ უკვე თქვენი სწორი ნაბიჯები რას მოგიტანთ. ეს არის სიტუაცია უკვე გაწონასწორებულობის, რომ იმდენად უკვე აღარ ყვებით თქვენს მოთხოვნილებებს, თქვენს სხეულის ხორცელ მოთხოვნილებებს და ხართ რიტყვენ, ასე ვთქვათ, დაბრძენებული, დაწყნარებული, მომწიფებული, მომწიფებული და მტკივნეული, აი ამ წარსულით უფრო დაბრძენებული და დამძიმებული, გესმით? დაჭკვიანებული რა, ერთი სიტყვით ასე რომ ვთქვათ, დაჭკვიანებული.
იმიტომ რომ აღარ გინდათ რომ განმეორდეს აი ეს რაღაცა თქვენ ცხოვრებაში მდგინეული აი ეს ურთიერთობა. რა შეეხება ახლა ამას, ნახეთ. თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცა დეკორაციების დრო, ეს რას ნიშნავს? რაღაცები უნდა გადაფასდეს აუცილებლად, რომ როგორც თქვენ მოიქეცით, ასე აღარ უნდა მოიქცეთ და რომ თქვენ რაც გაგიკეთებთ, ასე აღარ უნდა გააკეთოთ და თქვენ ეს ყველაფერი უნდა აწონ-დაწონოთ, გათვალოთ და გაიაზროთ, თუ რა ნაბიჯებით გივლიათ აქამდე, ხო? აუცილებლად, ეს აუცილებელი ფაქტორია. და ვნახოთ ახლა ამ ყველაფრისთვის, ამ ყველაფრის მერე რა ხდება. ამ ყველაფრის მერე რა ხდება. Ну, რა თქმა უნდა, ასეთი მძიმე განსაცდელის მერე უცბად არ ხდება ესე, რომ წკაპდა გამოინათოს ბედნიერება. რა თქმა უნდა, ამას მოყვება ცოტა მცირე დეპრესია, დაფიქრება, განმარტოვება, სულიერი განმარტოვება, საკუთარ თავში ჩაღრმავება, ეს ბუნებრივი პროცესია, ბუნებრივი. აბა ნახოთ შემდეგ. შემდეგ რა ხდება? აქ ამოდის ხმლების ხუთიანი, ხმლების ხუთიანი, როცა საკუთარ თავთან ხართ კონფლიქტში, რომ თქვენ თავს ეუბნებით, რომ ეს როგორ დაგემართა, ეს რანაირად მოგივიდა, რომ ეს არასწორ გზაზე რანაირად მოხდა ესეთი შენი წასვლა, შენ თქვენ თავს ეუბნებით. და იცით რა არის? შემდეგ ვნახოთ, რა მოდის თქვენკენ, ვნახოთ, აბა, რა მოდის თქვენკენ. რა გიახლოვდებათ? რა გიახლოვდებათ თქვენ? აღმოაჩენთ, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრების მართვა ძალიან ჭკვიანურად, ძალიან ბრძნულად და თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ, აი ამ ძალიან მტკივნეული რაღაცა წარსულით. თქვენ უკვე აღარ უნდა შეგეშალოთ, გესმით? აღარ უნდა შეგეშალოთ არავითარ შემთხვევაში. და იცით რა არის ახლა? აი ძალიან თითქოს ითხოვს და რო კიდევ და კიდევ ამოვიღო, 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 ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ისტორიას კითხულობს, ვიღაცა კონკრეტული ადამიანების რაღაცა ინფორმაციას მაწვდის და ეს უკვე ემსგავსება რაღაცა პერსონალურ გაშლას. იმიტომ რომ ასე არ დამთავრდება, ხო? არა, აღარ დაუთავებლად კიდე რაღაცა ითხოვს. მოკლედ და კონკრეტულად, პირველი ვარიანტი რაღაც მტკივნეული წარსული ჩანს, ეს მტკივნეული დასასრული, თქვენი სიბრძნე, გადაფასება, ჭკუაზე მოსვლა, მომწიფება, დაფიქრება და ასე შემდეგ, ასე და ასე შემდეგ და გაძლიერება, რაც მთავარია. აი ეს არკანი ამოვიდა ისეთი, რომელიც უკვე მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ თქვენ უკვე აღარ შეგეშლებათ. აღარ შეგეშლებათ უკვე და სწორი ნაბიჯების გადადგმას ისწავლით. ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. რა გზას გადიხართ თქვენ ორნი? არის თუ არა ეს გზა ნამდვილად თქვენი, ანუ მიგყვანთ თუ არა ეს გზა ტაძრამდე? ნახოთ, აბა, რა გზას გადიხართ ერთად თქვენ ორნი? როგორ ხედავს ოშოძენტარო? მეორე ვარიანტი. რა გზას გადიხართ თქვენ ორნი? შვენიერი. აქ ჩანს ჩანხართ თქვენ, ნახეთ. როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე გასხივოსნებულები და ჰარმონიული ურთიერთობა ბედნიერებაში, წყვილი. შეიძლება ითქვას, ეს ურთიერთობა არის თქვენი მეორე დაბადება, იმიტომ რომ იმდენად ბედნიერად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ, ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. ვნახოთ, აბა, მისი გრძნობები, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები და რამდენად არის თქვენი ბედი. ნახოთ, აბა, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები მეორე ვარიანტისთვის. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ცოტა გაციებული ჩანს ეს გრძნობები, რაღაც თითქოს მოითხოვს ეს ურთიერთობა რაღაც გადატვირთვას და ამისათვის საჭიროა ცოტა ხანს დაშორდეთ ერთმანეთს და ცოტა ან აეჭვიანოთ ერთმანეთი, ხო? თქვენ მე თქვენ გეუბნებით, რომ აეჭვიანოთ ის,
რომ მისგან გამოიწვიოთ რაღაცა მეტი ინტერესი და მეტი მუხტი შეძინოთ ამ ურთიერთობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ადამიანი მოიბეზრებს ამ ურთიერთობას, მინდა გითხრათ. ამიტომ უფრო საინტერესო გახადეთ ეს თქვენი კავშირი. თქვენი ერთად ყოფნა, როგორ მოსწონს ტაროს. თქვენს ერთად ყოფნას, როგორ ხედავს ტარო, აბა ნახოთ. ტარო უფრო გირჩევთ, რომ თქვენ იყოთ უფრო სამყაროსთან დაახლოებული და არ იყოთ რაღაც თითქოს ენერგეტიკული შეუთავსებლობა ჩანს თქვენსა და ამ პიროვნებას შორის. აბა ნახოთ ამ პიროვნების ენერგეტიკა როგორია, ენერგოინფორმაციული ველი. ამ პიროვნების ენერგიონფერონცი, ესა ძალიან ცეცხლოვანი ტემპერამენტია. აბა თქვენი ვნახოთ. თქვენი უფრო ემოციური. ემოციები, მისი უფრო ცეცხლოვანი, თქვენი უფრო წყალი და რაღაც ემოციებთან არის დაკავშირებული. მოდით ნახოთ აბა ჯეინ ოსტინს შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს. ხედავს თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, აბა. ვაუ, რა კარგად გრძნობთ ერთად თავს, თავიდან ბოლომდე, აი ოჟოძენ ტაროში წამოხედით ძალიან კარგად. ძალიან კარგად, შეიძლება ითქვას ღვთისმადლია ესეთი ლამაზი ურთიერთობა ნამდვილად. თქვენ ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ, რომ აი ასეთი წყვილი ხართ, რომ აი ასეთი პიროვნება შეგხვდათ თქვენ ცხოვრებაში. მისი სურვილი თქვენს მიმართ ნამდვილად არის. და აი ნახეთ, და ეს პიროვნება მოიაზრება თქვენთვის როგორც მეუღლე. გამორიცხული არ არის, რომ ეს პიროვნება გახდეს თქვენი მეუღლე. აი ესე გამოიყურება ეს ორი დასტა კი არა და ორი არკანი. შეგიძლიათ გადავუღოთ დასკრინოთ და შეინახოთ. და როგორ, ესე იგი, თქვენ ორნი, აბა როგორ ხედავთ ჯეინ ოსტინის დასტა თქვენ ორს, როგორც ტაძრისკენ მიმავალ გზაზე თქვენ ორს, აბა ნახოთ. თქვენ ორს, აი ნახეთ. თქვენ ორნი, ეს არის სურვილის ასრულება თქვენ ორნი ჰარმონიზირებულ ურთიერთობაში. და მეტი უნდა იმოქმედოთ, რომ ეს ურთიერთობა იყოს უფრო მეტად საინტერესო. ეს ამოვიდა კიდევაც ოჟოძენ ტაროშიც, რომ ურთიერთობა გახადოთ საინტერესო. აი, ნახეთ, ამოვიდა სისავსე, ტულზების კვერთხები, სურვილი. თქვენ თუ ნამდვილად გაქვთ სურვილი და თუ გიღირთ ამ პიროვნების გვერდით ცხოვრება, მაშინ უნდა რატომ იმოქმედოთ, უნდა საინტერესო გახადოთ ეს ურთიერთობა, არ უნდა მოაბეზროთ თავი, თუ საჭიროა ცოტა ხანს უნდა დაასვენოთ თქვენგან და მოიმისესეთ რაღაცა, აეჭვიანეთ თუნდაც, ეჭვიანობა არის შესანიშნავი საშუალება, რომ მეტი მუხტი შეძინოთ თქვენს ურთიერთობას. და მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დასტა თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს. როგორ ხედავს, ნახოთ. თქვენ ორნი. ჰარმონიზირებული ურთიერთობა. და თქვენს ხელშია კოზირი. აი ეს მინდოდა მეთქვა. თქვენს ხელშია კოზირი, ამ ურთიერთობის შეწყვეტა, განვითარება თქვენს ხელშია. ჩემო კარგო. ასე რომ ეს დაიმახსოვრეთ. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი და ჩვენ განვიხილეთ ეს თემა. რა გზას გადიხართ ერთად? არის თუ არა ეს გზა ნამდვილად თქვენი? ანუ მიგიყვანთ თუ არა ეს გზა ტაძრამდე?
გამოყატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Personalura taros kartis gashlis msurveltatvis shegakhsenebt chem telefonis nomers 599577343. Vimeoreb 599577343. Visats surs rom gaerkves gznobebshi tu ras fikrobs tavisi chapikrebuli pironoba, ras fikrobs shegvarebuli, ras fikrobs meugle, rogor ganvitardeba es situatsia, movlenebi urtiertobebi. Gavshalot personalura tkventvis taros karti da gavigot ამ შეკითხებზე რა ინფორმაცია აქვს აროს თქვენთვის, ხო? მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.